გიორგი მიქაუტაძე ოქროს ბუცის მოპოვებას ულოცავ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ულოცავ გიორგი მიქაუტაძეს და ულოცავ საქართველოს. ჩვენმა ნაკრებმა ისტორია დაწერა, წერს შალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში. Am მნიშვნელოვან ფაქტთან დაკავშირებით ფეისბუქში წერს თბილისის მერიც. გიორგი მიქაუტაძე ევრო 2024-ის თანაბომბარდირი და ოქროს ბუცის მფლობელი გახდა. ულოცავ ჟორჟ და მთელ საქართველოს, ნათქვამია კახა კალაძის მიერ გავრცელებულ პოსტში. მილოცვებს უერთდება უმრავლესობის ლიდერიც. ულოცავ საქართველოს მის ეროვნულ ნაკრებს გიორგი მიქაუტაძესა და ნაკრების თითოეულ წევრს. ისტორია დაწერილია, წერს მამუკა მდინარაძე. Ამნისტიის ახალი კანონის პირველი მოსმენით მიღებას გეგმავს პარლამენტი მიმდინარე კვირა. საკითხზე დეპუტატები რიგარეშე სესიაზე შეიკრიბებიან. დოკუმენტი მართულმა გუნდმა პარლამენტში რამდენიმე დღის წინ დააინიცირა. ამნისტია 300-მდე მუხზე გავრცელდება, თუმცა ცნობილია, რომ ის მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებისთვის მსჯავრდებულ პირებს არ შეეხება. ქართული ოცნების ინიციატივას წინასაარჩევნო კამპანიად თვლის ოპოზიცია, თუმცა მისი ნაწილი მუხლების დაზუსტების შემთხვევაში არ გამორიცხავს, რომ კანონპროექტს მხარი დაუჭიროს. ქართული ოცნება, როგორც ჩვევია ხოლმე, ამას აკეთებს წინასაარჩევნოდ, მით უფრო მაშინ, როდესაც რიგარეშე სესიაზე უნდა გამოიტანოს ის პირველი მოსმენით, ხოლო სექტემბერში, როდესაც ფაქტობრივად ამ პარლამენტის მუშაობა სრულდება, დანარჩენი ორი მოსმენით შესაბამისად, ამ ვითარებაში თავად რა მუხლებია კონკრეტულად, ამას რა თქმა უნდა გავეცნობი და ამ ჰუმანურ აქტს იმ შემთხვევაში, თუ ყველა ის ამნისტიის მუხლი ადეკვატურია, მხარს მე პირადად ვაპირებ, რომ დაუჭირო. უნდა დაუახლოვდეთ ევროპულ სტანდარტებს და ეს ერთ-ერთი მიმართულება არის, რაც ამის საშუალებას გვაძლევს, უნდა შევამციროთ პატიმრების რაოდენობა, საზოგადოების იმ ნაწილს ეხება, რომელიც არ წარმოადგენს, ასე ვთქვათ, საფრთხეს შემდეგ უკვე მოქალაქეებისთვის. რახან საარჩევნო წელი არის, ყველაფერი მივაწეროთ, რომ მთავრობა იმისთვის მუშაობს, რომ ვთქვათ, არჩევნებისთვის გააკეთოს ეს საქმეები. შეგახსენებთ, რომ მომავალ წელსაც საარჩევნო წელი არის, ანუ უმოქმედოდ ვიყოთ იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიციის ესეთი ტიპის კრიტიკა არ მოისმინოთ. ამნისტიის ახალ კანონთან ერთად რიგარეშე სხდომების დანიშნვის კიდევ ერთი მიზეზი მთავარი პროკურორის არჩევაა. საპროკურორო საბჭოს მიერ ფარული კენჭისყრით ჩერჩეულ გიორგი გაბიტაშვილს, რომელიც ამჟამად გენპროკურორის მოქმედი მოადგილეა, ნდობა ახლა პარლამენტმა უნდა გამოუცხადოს. ოპოზიციის ნაწილი პროცედურას ფორმალურად მიიჩნევს და თვლის, რომ უმჯობესი იქნებოდა ახალი გენერალური პროკურორი მომდევნო მოწვევის პარლამენტს აერჩია. ჩვენ გონიან, რომ ეს პროცესი, რომელსაც ახლა უყურებთ, არის მეტწილად უკვე გადაწყვეტილი. წინასაარჩევნოდ 6 თვით პროკურორის არჩევა, რომელიც გადაყვება შემდეგ მთავრობას, არ არის წორი და ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ რაღაცა წინასწარ აგვერჩია პროკურორი, მის რომელიმე მოადგილეს შეეძლო შეესრულებინა ვალდებულება, ხოლო არჩევნების შემდეგ ახალ მთავრობას დაენიშნა ახალი პროკურორი. გამჭვირვალეთ წარიმართა გენპროკურორების კანდიდატის შერჩევის პროცედურა. ეხლა უკვე კანდიდატურა შერჩეულია და წარმოდგენილი არის საქართველოს პარლამენტში. ზოგადად, რაც შეიძლება ითქვას კანდიდატთან დაკავშირებით, არ არსებობს არავითარი ეჭვი მის კედლის ინიციირებასთან დაკავშირებით, მის პროფესიონალთან დაკავშირებით. წლების განმავლობაში კი იყო პროკურორი, სხვადასხვა თანამდებობას იკავებდა. შესაბამისად, შემიძლია მე მხოლოდ წარმატება ვუსურვავ გასაურებასა და შემდეგ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. უცხოური გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს სალომე ზურაბიშვილი. პრეზიდენტი პარლამენტის მიერ მიღებული კანონის არაკონსტიტუციურ ცნობას ითხოვს. ზურაბიშვილი ასევე მოითხოვს განხილვის დასრულებამდე შეჩერდეს კანონის ამოქმედება. პარალელურად საკონსტიტუციოში მიმდინარე კვირას იგეგმება სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან ანალოგიური სარჩელის შესვლა. 150-მდე ორგანიზაცია პრეზიდენტის მსგავსად კონსტიტუციის 78 მუხლის დარღვევაზე აკეთებს აქცენტს. სარჩელებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მოულოდნელი არ არის უმრავლესობისთვის. ჩვენ როდესაც ამ კანონს ვაინიცირებთ, ზუსტად ვიცოდით, რომ უცხოური გავლენის აგენტურა ამ კანონს გაასაჩივრებდა შემდეგ. და პირველი, როგორც მოლოდინი ჰქონდა, ეს არის პრეზიდენტი, რომელიც არაერთხელ არის შემჩნეული და დადასტურებული კონსტიტუციის დარღვევაში. არაფერი აქვს საერთო ქართულ სახელმწიფოსთან, არაფერი აქვს საერთო ქართულ ტრადიციებთან, ქართულ მართლმადიდებლობასთან, ქართველი ხალხის ინტერესებთან და ბუნებრივია ის გაასაჩივრებდა და ველოდებოდით. მობრძანდნენ, ჩვენ არგუმენტებით წარვადგენთ, რატო უწყობს ხელს ქართული კანონის მიღება სუვერენიტეტის გამტკიცებას და თავისუფლებას და რატო არის ეს ქართული საზოგადოების და ქართული სახელმწიფოს ინტერესებში.
Donald Trump ze tavdam smeli marto mokmedebda asetia gamdzebis federaluri biuros daskuna utsrebis informatsiit raime ideologiuri kavshiri tavdasmastan jer ar gamovlenila gamdzeba gzeldeba mqlobobis mtsdelobis braldebit tumtsa momtari ganikhileba rogorc potentsiuri shida terroristuli tavdasmats amoe dros twitterze vtseldeba trampis mqlelis video sadats chans tu rogor mitsotsavs is sakhuravze ramdenmi adamiani ki amaze politsias miutitebs Танат рад შეხება უშუალოდ დონალდ ტრამპს საპრეზიდენტო კამპანიის გაგრძელებას თავდასხმის შემდეგ ის კიდევ უფრო აქტიურად გეგმავს. თავდაპირველად ყოფილი პრეზიდენტი ვისკონსინის შტატში დაგეგმილი ვიზიტის რამდენიმე დღით გადადებას აპირებდა, თუმცა მოგვიანებით გადაიფიქრა და ის ამჟამად უკვე მილუოკიშია, სწორედ აქ მიმდინარე კვირას რესპუბლიკელების ეროვნული ყრილობა შედგება და ტრამპს პარტიის კანდიდატად ოფიციალურად დაასახელებენ. გამოცემა ვაშინგტონ ეგზამინერთან ინტერვიუში ტრამპი ამბობს, რომ ყრილობაზე წარმოსათქმელი მისი სიტყვა მთლიანად შეიცვალა და ის ახლა ჯო ბაიდენის კრიტიკის ნაცვლად ერთიანობის აუცილებლობაზეა ორიენტირებული. პენსილვანიაში მომხდარი ინციდენტის მოტივებისა და დეტალების დასადგენად დამოუკიდებელი გამოძიების ჩატარების განკარგულება გასცა ამერიკის პრეზიდენტმა. მოგვიანებით ბაიდენმა ამერიკელ ხალხს ოვალურ კაბინეტიდან მიმართა მისი თქმით პოლიტიკაში ტემპერატურის დაწევის დროა. შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტს ქალაქ ბატლერში მხარდამჭერებთან შეხვედრის ასესრულეს ის მსუბუქად დაშავდა, სროლის დროს დაიღუპა მიტინგის ერთი მონაწილე კიდევ ორი მძიმე მდგომარეობაშია. საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით თავდამსხმელი 20 წლის ახალგაზრდაა განეიტრალებულია. My fellow Americans. ჩემო თანამემამულე ამერიკელებო, მინდა გესაუბროთ იმაზე, რომ ახლა საჭიროა ჩვენს პოლიტიკაში ტემპერატურის დაწევა და უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ მტრები არ ვართ. ჩვენ მეზობლები, მეგობრები, თანამშრომლები და მოქალაქეები ვართ. რაც მთავარია, ჩვენ ამერიკელები ვართ და ერთად უნდა დავდგეთ. პენსილვანიაში დონალდ ტრამპის წინასაარჩევნო შეხვედრის დროს მომხდარი სროლის შემდეგ საჭიროა ყველა უკან გადადგას ნაბიჯი. გავიაზროთ სად ვართ და წინ აქედან როგორ მივდივართ. საბედნიერო ტრამპი სერიოზულად არ დაშავებულა. მე მას ვესაუბრე, მადლობელი ვარ, რომ ის კარგად არის. უთანხმოება ამერიკულ დემოკრატიაში გარდაუვალია. ეს ადამიანის ბუნების ნაწილია, მაგრამ პოლიტიკა არასოდეს არ უნდა იყოს პირდაპირი ბრძოლის ან მკვლობების სველი. ამერიკაში მსგავსია ნებისმიერი სახის ძალადობის ადგილი არ არის. არანაირი გამონაკლისი. ჩვენ არ უნდა დავუშვათ ძალადობის ნორმალიზება. სულ ცოტა 4 ადამიანი დაიღუპა და 10 დაიჭრა ღამის კლუბში მომხდარი სროლის შედეგად ალაბამა შტატის ქალაქ ბირმინგემში. ადგილობრივი პოლიციის ინფორმაციით ცეცხლი სავარაუდოდ ერთმა ადამიანმა გახსნა. ასახელდება სროლაში ეჭვმიტანილის ვინაობა, ასევე გაურკვეველია სროლის მოტივიც. ამერიკული მედიის ინფორმაციით მიმდინარე წელს შეერთებულ შტატებში 300-მდე მასობრივი სროლა მოხდა. მასობრივ სროლად მიიჩნევა ინციდენტი, რომლის დროსაც 4 ან მეტ ადამიანს ესროლეს. საჰაერო განგაშია გამოცხადებული ამ წუთებში უკრაინის მთელ ტერიტორიაზე. მანამდე კი აფეთქებები ღამით დაფიქსირდა ოდესაში. მოსახლეობას თავშესაფრებში დარჩენისკენ მოუწოდებდნენ. ერში იყო ხარკოვზე რუსულმა ჯარებმა დონეცკის ოლქიც დაბომბეს, არიან დაღუპულები. ოკუპანტებმა შეუტიეს სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებებსაც, დაზიანდა ინფრასტრუქტურა, დაშავდა ორი სამოქალაქო პირი. იენს სტოლტენბერგმა დაადასტურა, რომ უკრაინას აქვს რუსეთის ტერიტორიაზე სამხედრო ობიექტებზე იერიშის უფლება, თუმცა ნატოს გემდივანი ეწინააღმდეგება პოლონეთის საჰაერო თავდაცვის გამოყენებას უკრაინის ტერიტორიაზე რუსული რაკეტების ჩამოსაგდებად. სტოლტენბერგმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა ალიანსის პოზიცია, რომ ის ომში პირდაპირ არ ჩაერთვება. და კვლავ საქართველო რეგიონული ტურნეთი დაიწყო წლევანდელი არტ ფესტივალი არტგენმა. 21 სეზონის ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ ცხრაწყაროში ვარინკა მაჭავარიანი წერეთლის სახელობის თეატრონზე გამართა. მოეწყო ქართული ღვინისა და კულინარიის კუთხეები, მრავალფეროვანი დასასვენებელი სივრცეები, გამოფენა, გაყიდვა, იყო კონცერტი ადგილობრივი შემსრულებლების მონაწილეობით. დღის ბოლოს კი სცენა ჩვენებურებმა, გაგა ფრანმა და რეგიონმა დაიკავეს. ფესტივალი თბილისში 28 ივლისს დასრულდება. არდგენის ექსპედიციამ რაღაცნაირად აღმოაჩინა და გამოაჩინა და გამოწია წინა პლანზე ოჯახური ფოლკლორი რა, რომელიც წარმოადგენს კუთხურ ფოლკლორს და ეს კუთხური ფოლკლორი წარმოადგენს საქართველოს და ჩვენ წარმოადგენს ყველას. ფესტივალ არდგენის 21 სეზონს ვიწყებთ. თქვენ იცით, რომ 2004 წლიდან იმართება ფესტივალი არდგენი, როგორც თბილისში, ისევე რეგიონებში. ხელოვნების ერთ-ერთი კერა, ცხრაწყარო,
მასპინძლობს ფესტივალ არდგენის შემოქმედებით ჯგუფს. ფიქრობ, რომ სახალხო ზეიმი, რომელსაც სახელად ჰქვია ფესტივალი არდგენი, უნდა ჩატარებულიყო აი ამ ულამაზეს გარემოში. ზესტაფონი სოფელი ცხრა წყარო მასპინძლობს არდგენს პირველად და რა თქმა უნდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტისთვის მნიშვნელოვანი აი ესეთი ღონისძიებები ბევრი განხორციელას, იმიტომ რომ აქ წარმოდგენილი არიან ადგილობრივი მეწარმეებიც. ახლად მონათლულ ბავშვებსა და მათ მშობლებს დღის ბოლოს პატრიარქის ლოცვა კურთხევა გადასცა მეუფე შიო. სამების საკათედრო ტაძარში გუშინჩულთა მორიგი რიგით 69 საყოველთაო ნათლობა შედგა. პატრიარქის ნათლული კიდევ 1200-მდე ბავშვი გახდა. ილია მეორის ინიციატივით საყოველთაო ნათლობა 2008 წელს დაიწყო და მისი მიზანი ქვეყნის დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებაა. პატრიარქს ამჟამად უკვე 50,000-მდე ნათლული ყავს. გამოგცემს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა კურთხევას. აი ძირფასოს მე მოდა დებო, რა დიდი მადლი მიიღეს დღეს ამ ბავშვებმა. როგორც ამბობს წმინდა პავლე მოციქული, აღარ არიან შვილნი ხორცთანი, ესე იგი მხოლოდ ხორციელი შვილები აღარ არიან, არამედ ისინი გახდნენ ღმერთის ზეციური სამღვდელოს შვილები. ამიტომ ჩვენ უნდა ვხაროთ ეს დღეს ამ ბავშვების გამო, მაგრამ არა მხოლოდ ამ ბავშვების გამო, არამედ ყველა ბავშვის გამო, ვინ ჩვენს გარშემოა. ჩვენ უნდა ვიცავდეთ მათ სიყვარულით, გონივრული ზრუნველობით, რომ გაიზარდონ ისინი და გახდნენ ღირსი, რომ შვილებად ღვთისა იწოდებოდნენ. ჩემი მესამე შვილი გაინაცვლა ტაისია ჩოგოვაძე, თითქმის 2 წელია, წელიწადი და თვეებია ველოდებით ამ ღირსშესანიშნავ დღეს და საოცრად ბედნიერი ვარ. ჩემი მესამე შვილი არის და გაქრისტიანდა დღეს და ულოცავს სრულიად საქართველოს ამ დღეს და გაქრისტიანდა მრავალი ბავშვი და უსურე პატრიარქს თითქოს სიცოცხლეს რომ გაგძელდეს ეს ტრადიცია. როდესაც აი ადამიანი ხდება პატრიარქის ნაცვლი, თან ამდენი ადამიანი ერთად არის ერთი ადამიანის ნაცვლი, ეს აი ძალიან დიდი ერთობის ნიშანია და თან ეს ადამიანის ახალწლის ბავშვები, რომლებიც დღეს მოინათლნენ და რომლებიც მანამდე მოინათლნენ ეს ბავშვებია, რომლებიც რაღაცა ჩვენი ქვეყნის სხვა სიხარულს მოიტანენ. დღეს ამბების ნახვარცლა ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2@ჯი შეგიძლიათ. თქვენ წინ ბიზნესი ახლები გელიცო ფოხანაშვილთან ერთად, მე კი ამით გემშვიდობებით ნახვთ ისინი.